ეს არის პიროვნება, რომელიც არის საქართველოს სახალხო არტისტი. სადაც უჭირდა ჩვენ ქვეყანას იქიდგა. სამჯერ გადაცურა დამშლარი რიონი, ხუთჯერ გადაურდა დაჩერებულ ხანს და ეს არის პიროვნება, რომელსაც აფასებს მთელი ქუთაისი, მთელი ქალაქი. დანარჩენს მოგახსენებ კიდევ რაღაც შუბილი აქვს თქვენ პატრიციონ ნიკოლოზს და დანარჩენს კიდევ გეტყვით პატრიციონ სერბი. ახლა მე ვეთქვი პატრიციონ ნიკოლოზს. პატრიციონ ნიკოლოზს რას სამგიშავეც მაოდა გაგინე, დიდი ბოდიში მოგესალმებით ტელევიზორში ვიცახა ჩემო ბატონო ნიკოლოზ. ბატონო ნიკოლოზ, თუ გექნება საშუალება გამომიგზანე ცოტა, ან 50 ლარი ნიკა ბატონო, ან დაამატე ცოტა ბატონო. მე რაც გამამთხილე ძმაო, შენი გიორგი აგერანი. მომავალში ილაპარაკე გია. მომავალში ვკვიდებ რომ გავაკეთოთ ცნობილი სპექტაკლები, ეს სერბო ადამიანი იცის თემა საქართველოს და ჩვენ ვაპირებთ ფერეიდანში წასვლას და სპექტაკლების ის ჩატარებას და იქნება სრული ანშლაგი. ეს არის პიროვნება, რომელმაც ეპოქა შექმნა ქუთაისში და სრულიად საქართველოს. ხო, რეპობა. და აკეთებს ქსენოფობიურ განცხადებებს ყოველთვის და ალბათ მე ბევრი ვარვისაუბრო, ალბათ თქვენ თვითონაც გეიგე არის ინტელიგენტი პიროვნება, რომელიც ცხოვრობს ავანგარდის დასახლებაში, არაჩვეულებრივი უბანი, კოლორიტების უბანი, ინტელიგენცია ცხოვრობს იქ. პროფესორები აკადემიდება უფალს. დიდება უფალს. გენაცვალე უფალო, შემიცხალე და გიორგის მიეცე დიდი ჯანმრთელობა ნიკალო.